მამაკაც, რომელიც 13 წლის მოზარდს თავს დაესხა ბრალს, ოფიციალურად დღეს წაუყენებენ. გუშინ ბრალდებულს სხვადასხვა სახის ექსპერტიზა ჩაუტარდა, რის შემდეგაც პირი დაკითხეს. სამართალდამცველები გუშინ ღამით გაესაუბრენ დაზარალებულ 13 წლის მოზარდს, რომელმაც პოლიციის მომხდარის დეტალები უამბო, ასევე გამოიკითხნენ მოზარდის მეზობლები, რომლებიც შემთხვევით თვითმხილველები არიან. მოზარდი, რომელსაც რამდენიმე დღის წინ ლიფჩი აზერბაიჯანის მოქალაქე თავს დაესხა, კვლავ საავადმყოფოში რჩებოდა და მკურნალობას განაგრძობს.